ინტერიერის დეტალებში. BMT TV-ს გამორჩეული ტელეგადაცემის ინტერიერი სალომე დადუნაშვილთან ერთად ავტორი და წამყვანი უკვე ჩვენთან ერთად არის და უნდა მოგიყვეთ ორშაბათი დღისთვის თუ რომელ ინტერიერის დეტალზე გავამახვილებთ ყურადღებას, რომელსაც ტრადიციულად ძალიან საინტერესოდ აღწერს სალომე დადუნაშვილი. დილამშვიდობისა სალომე. დილამშვიდობისა და აუცილებლად ვილაპარაკებთ ინტერიერის დეტალებზე, მაგრამ მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, რახან პირდაპირ ეთერში ვარ, რომ გამოვეხმაურო და კიდევ ერთხელ უკვე ეთერითაც გამოვხატო ჩემი სოლიდარობა იმ ჟურნალისტების მიმართ, რომლებიც გარდა იმისა, რომ აქამდე ძალიან დიდი წნეხის ქვეშ მუშაობდნენ, ახლა უკვე პირდაპირ მნიშვნელობით სასჯელს იხდიან, უსამართლო სასჯელს ციხეში. ეს ადამიანები არ არიან მხოლოდ ჩემი კოლეგები, ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც ვიცნობ კარგად, მეგობრობ, მიყვარს, პატივსცემ და ზუსტად ვიცი, რამდენად თამამი ადამიანები არიან და მათ არ სჭირდებათ არც ჩემი, არც ვიღაცის გამხნევება, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ უფრო მე მჭირდება და ჩვენ, ვინც არ ვართ ჯერ ციხეში, ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ეს ადამიანები ამდენი ესეთ ვითარებაში ნებისმიერ სხვა თემაზე ისაუბრებენ, ყოველ ჯერზე როცა რაღაცას ვამბობ, აი თუნდაც ინსტაგრამზე ვლაპარაკობ, მართლა ძალიან საინტერესო გამოფენები ვნახე იტალიაში, საფრანგეთში, რაღაცები გადავიღე და ნებისმიერი ასეთი მართლა ძალიან საჭირო და ვიცი რომ ბევრი ადამიანისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციის გაზიარებისას ყოველ ჯერზე ბოდიშს ვიხდი, იმიტომ რომ მე მესმის რომ ამაზე აქტუალური რაც დღეს ხდება საქართველოში და რუსთაველზე, საერთოდ არაფერი არ არის და არ შეიძლება რომ იყოს. მიუხედავად ამისა, ჩვენ ყოველდღიური ცხოვრება მაინც გვაქვს და ვაგრძელებთ მუშაობას და ჩემი სამსახური არის ის, რომ გაჩვენოთ ის თუ როგორ შეიძლება კომფორტულად და საინტერესოდ მოაწყოთ სახლი. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ძალიან პატარა დეტალებით შეიძლება რომ ძალიან გავაუმჯობესოთ ჩვენი ცხოვრება. სხვადასხვა ეს არა მხოლოდ ინტერიერს ეხება, არამედ საერთოდ აბსოლუტურად ყველაფერს, როცა სწორედ ხედავ პერსპექტივას, როცა სწორედ ხედავ იმ გეგმას, რომელსაც მიყვები, როცა გაქვს პროექტი, როცა გაქვს გამართული პროფესიონალის მიერ მით უმეტეს რაღაცა გარკვეული იდეა, მაშინ ყველაფერი მუშაობს. და ეს არ არის მხოლოდ სახლზე ეს სიტყვები. თუმცა ახლა სახლს რაც შეეხება. ჩვენ ახლა ვილაპარაკებთ ძალიან საინტერესო დეტალებზე ინტერიერისა, რომელიც შეასრულა დიზაინერმა კახა კურტანიძემ, მომავალ კვირას რა თქმა უნდა თქვენ სრულად ნახავთ გადაცემაში ამ ყველაფერს, თუმცა ეს სახლი კახასთვის დამახასიათებელი ფერადოვნებით და მე ყოველთვის ხასოს ვამ ხოლმე ამას, არიან დიზაინერები, რომლებსაც გამოსდით და უყვართ ფერთან მუშაობა, ძალიან თამამია ხოლმე ფერთან მუშაობისას და ჩემი აზრით ძალიან კარგად გამოსდის. რაღაც ძალიან ექსტრაორდინალურად საინტერესო ინტერიერი გამოდის ხოლმე, თუნდაც მხოლოდ ფერი და ეს დეტალი. განსხვავებულია აქ ფერები თუ ფერები განსხვავებულია, უბრალოდ მე მინდა საერთოდ ყოველთვის ცდილობ ხოლმე რომ ხაზი გავუსვა იმას, რომ არსებობს რაღაც გარკვეული ტიპის იდეები, რომლებიც არ არის დაკავშირებული ძალიან მაღალ ბიუჯეტთან. ჩვენ თუ არ გვაშინებს მაგალითად ფერი ნამდვილად არის ის შედარებით დაბალ ბიუჯეტიანი საშუალება, რომელიც გვაძლევს რომ განსხვავებული ინტერიერი შევქნათ. რაც უფრო თამამები ვართ, მით უფრო განსხვავებული და საინტერესო ინტერიერი შეიძლება გამოგვივიდეს და ამიტომ აი მაგალითად კახას შექმნილი ინტერიერები ყოველთვის მომყავს მაგალითად როგორ შეიძლება რომ ფერმა საერთოდ შეცვალოს ჩვენი დამოკიდებულება სივრცისადმი. თუმცა ამ შემთხვევაში აქ არის კიდევ აი ნახავთ ახლა ერთი დეტალი, საიდანაც შეიძლება ინსპირაცია აიღო, აი რა შეიძლება იყოს შთაგონების წყარო, ხო ახლა შეიძლება ყველას არ ქონდეს რაღაც ერთი პალიტრა, ხო დაალაგებული, რომელიც მოსწონს. მაგრამ შეიძლება აღმოჩნდეს თქვენს სივრცეში რაღაცა დეტალი, ქვა მაგალითად, შეიძლება იყოს, არ ვიცი, რაღაცა ტიპის ავეჯი, ტექსტილი, რომელიც იქნება თქვენთვის შთაგონების წყარო, რომელიც მოგწონთ, რომელიც ფერებიც უკვე გიზიდავ და აი აქ გამომდინარე შეგიძლიათ რომ დაალაგოთ მთელი პალიტრა. მოკლედ, ჩემი აზრით, როგორც ყოველთვის მე ვიტყოდი, ძალიან საინტერესო იდეების აღება შეიძლება ამ
ინტერიერიდან და ამიტომ მოგიწოდებთ რომ დეტალებში ყურადღებით უყუროთ და დაათვალიეროთ ყველაფერი. მადლობა. კიდევ ერთხელ ნახოთ თუ რა მოგვიმზადა ინტერიერის გუნდმა და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება ინტერიერის დეტალებში. რუბრიკის წარმდგენია კომპანია კნაუფი. ვაშენოთ ერთად. რუბრიკის გენერალური სპონსორია დეველოპერული კომპანია მეტროპოლი. მეტროპოლი. სახლი, რომელიც ჩაიფიქრე. ლამაზი, მყუდრო, კომფორტული სახლი ყველას გვინდა. ჩვენთან ერთად თბილისის და არა მხოლოდ ძალიან ლამაზ და რასაც სწორედ დაგეგმილ სივრცეებს ნახავთ. საუკეთესო დიზაინერებს გაგაცნობთ და თქვენი ფანტაზია აუცილებლად რეალობად იქცევა. გამოვყევით შესანიშნავი გემოვნების, ლამაზი ნივთების, დახვეწილი დიზაინის სამყაროში. ერთად მოვიფიქროთ, როგორი სახლი გვინდა ჩვენ. დღევანდელ რუბრიკაში ჩვენ უნდა ვისაუბროთ ისეთი დეტალების შესახებ, რომლებიც გვკარნახობს მთელი ინტერიერის ხასიათს. ეს არის 57 კვადრატული ბინა, რომელიც დიზაინერმა კახა კურტანიძემ შექმნა და მთავარი პირველი აქცენტი, რა თქმა უნდა, როგორც კი შემოდიხარ აი ამ გაერთიანებულ მისაღებ სამზარეულოში არის ეს საოცარი გრანიტი, რომელიც ულამაზესი ფერებით, ძარღვებით შემოდის და არ არის გასაკვირველი, როდესაც ესეთი ინტენსიური ფაქტურა შემოგვაქვს სივრცეში, რომელიც თამით უმეტეს არ არის ძალიან დიდი, რომელიც იკითხება პრაქტიკულად ყველა კუთხიდან. უნდა გავითვალისწინოთ ამ ქვის ხასიათი და მაქსიმალურად მასზე ავეწყოთ. შესაბამისად, სწორედ ამ ქვაში გაჟღერებული ტონალობები არის გადატანილი მთელ სივრცეზე, მაგალითად რბილ ავეჯზე, მაგალითად ფარდებზე, მაგალითად თუნდაც აი ამ ხის მაგიდაზე, რომლის ტონალობაც მოიპოვება ზუსტად ისევ და ისევ ამ ქვაში, ასე რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი დეტალი ამ ინტერიერის დეტალსაც ვერ დავარქმევთ, ეს არის პრაქტიკულად ის ხერხემალი, რომელზეც შემდეგ მთელი ინტერიერი აეწყო. რა თქმა უნდა, შეგვიძლია გავაკეთოთ მშვენიერი პრაქტიკული გარდერობი. დავფაროთ ის ხის ფაქტურით, შევღებოთ, ან უბრალოდ ჩვეულებრივად იყოს თეთრი, ბატონაც არა. ფუნქციური იქნება, თავისუფლად ჩამოვკიდებთ შიგნით საჭირო ნივთებს, მაგრამ რატომ უნდა გავაკეთოთ ჩვეულებრივი გარდერობი, როცა შეგვიძლია რომ ის იყოს პრაქტიკულად მთელი ოთახის ცენტრი და სწორედ ასეთია ეს გარდერობი. გარდერობი არის დაფარული ხავერდით, რომელზეც სპეციალური ბეჭდით არის დატანილი პრინტი. პრინტი შეგიძლია თავად აარჩიოთ, ამ შემთხვევაში დიზაინერმა გადაწყვიტა, რომ ეს უნდა ყოფილიყო თეატრის ლოჟა და მთელი ეს პერსონაჟები თავისი ინტენსიური ფერებით ისევ და ისევ შემდეგ უკვე კარნახობენ საძინებელს თუ რა განწყობა, რა ფერთა გამა უნდა იყოს აქ. აბაზანაში საკმაოდ ინტენსიური ფერთა გამა გვეგებება და თავისთავად ეს სივრცე ძალიან საინტერესოა, თუნდაც იმის ხარჯზე, რომ მოწყობილია მაინც როგორც ოთახი, იმიტომ რომ არის ნახევრად შეღებილი, არის გამოყენებული მაგალითად ნახატი კედელზე, ჭერზეც გადადის ეს საკმაოდ ინტენსიური ფერი, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემი აზრით პირიქით უფრო კრავს სივრცეს, აქ არ არის ძალიან დაბალი ჭერი, ამიტომ პრინციპში იძლევა ამის შესაძლებლობებს, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ სწორედ არის ტონალობა შერჩეული, საკმაოდ დაბალი ჭერის შემთხვევაშიც კი და გარკვეულ სივრცეებში შესაძლებელია ამ ხერხის გამოყენება და მაინც რა თქმა უნდა მთავარი დეტალი, რომელიც ისევ და ისევ კარნახობს მთელი ინტერიერის ხასიათს არის ეს ხელით მოხატული შესანიშნავი ნიჟარა, რომელიც სხვათა შორის საქართველოში არის შექმნილი. მთელი ეს სივრცე არის ფონი ამ ნივთისთვის, რომელიც ბუნებრივია მუშაობს, ფუნქციურია, მაგრამ არის ძალიან მკვეთრად დეკორატიული, ლამაზი და აი სწორედ აქედან აღებული გარკვეული ტონალობები შემდეგ უკვე ვრცელდება მთელს აბაზანაში.
ხომ გაგიგიათ გამოთქმა წესები იმისთვის არის მოგონილი რომ დავარღვიოთო და ეს არის არაჩვეულებრივი მაგალითი იმისთვის როგორ შეიძლება ნივთები ან რაღაცა გარკვეული დეკორი გამოვიყენოთ არა დანიშნულებისამებრ და მივიღოთ შესანიშნავი რეზულტატი. აი ეს ძალიან საინტერესო გარდერობი რომელიც თითქოს ხისგან გამოჭრილი ფანტასტიკური სახელურებით არის დაჯილდოვებული სინამდვილეში არაფერია თუ არა სპეციალური დეკორი რომელსაც ჩვენ ხშირად ვიყენებთ მაგალითად ჭერზე როდესაც გვინდა რომ ჭაღი ჩამოვკიდოთ და დიახ შესაძლებელია რომ ავიღოთ აი ეს დეკორი და ჩვენთვის სასურველ სივრცეებზე და ზედაპირებზე გადავიტანოთ და მივიღოთ ესეთი საოცარი საინტერესო რეზულტატი ეს არის აბსოლუტურად სადა ჩვეულებრივი გარდერობი რომელიც ზუსტად ერთ წუთში გადაიქცა არაჩვეულებრივ ფანტასტიკურად საინტერესო ავეჯად. იდეალური სახლი ნამდვილად ზუსტად გათვლილ დეტალებშია. გადაცემა ინტერიერების გენერალური სპონსორი კომპანია მეტროპოლი აშენებს. ჩვენი რუბრიკა კი დეტალების სწორედ დანახვაში გეხმარებათ. ლამაზი, მყუდრო, კომფორტული სახლი ყველას გვინდა. ჩვენთან ერთად თბილისის და არა მხოლოდ ძალიან ლამაზ და რასაც სწორედ დაგეგმილ სივრცეებს ნახავთ. საუკეთესო დიზაინერებს გაგაცნობთ და თქვენი ფანტაზია აუცილებლად რეალობად იქცევა. გამოყენეთ შესანიშნავი გემოვნების, ლამაზი ნივთების, დახვეწილი დიზაინის სამყაროში. ერთად მოვიფიქროთ, როგორი სახლი გვინდა ჩვენ. რუბრიკის წარმომადგენელია კომპანია კნაუფი. ვაშენოთ ერთად. რუბრიკის გენერალური სპონსორია დეველოპერული კომპანია მეტროპოლი. მეტროპოლი. სახლი, რომელიც ჩაიფიქრე.